Cea turist nobili sabagiro romelit aris umaglesi standardes mihedvit caketebuli unicaluri proiectia. Esi rogamot ueva problema romelit cuen gadavt scutet. Amis șesahep Sakartvelos premier ministrma Irakli Gharibashvilma cea turashi ganatskhada. Sadats reabilitirebuli sabagiro tanxleb pirebtan ertad daatvaliera. Როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა საქართველოს მოწვეული ხალდა ფრანგული კომპანია პომა, რომელმაც სამუშაოები შეასრულა. Ჭიათურაში ახალი საბაგირო გზების მშენებლობა საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა განახორციელა. Სამუშაოები კი ფრანგულმა კომპანია პომამ შეასრულა. Ახალი საბაგირო გზები ჭიათურაში საქართველოს და საფრანგეთის მთავრობების დაფინანსებით აშენდა და პროექტის საერთო ღირებულებამ 55 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. Proiectul parglepșe struli reconstrucția ceau tarda sabagiro sadgurem sadagzeps. Sabagiro gzebi saerto sigrze samietas otras oddarua metria, dar maste tana metrovist andartebis rva gundula inutraveps. Proiectul parglepșe așenda otri reversuli tipis gundulebieni sabagiro gza kalakis otri shodascua mimartulebit debare ubnebistus. Kalakis centridan sabagiro gzebi kadaikonen gzaureps shemdegi mimartulebit. Sanatoriumi, Naguti, Lejubani da Muhadze. Ახალი საბაგირო გზის ოთხივე მიმართულება უკვე შესულია ექსპლუატაციაში და ემსახურება მოსახლეობას. Ჩვენ დღეს აქ გავხსენით საზეიმოდ ჭიათურის ნობილი საბაგირო, რომელიც უყურებთ, რომ არის უმაღლესი სტანდარტის მიხედვით გაკეთებული. Ჩვენ ყავდა მოწვეული ფრანგული კომპანია პომა გალსკი, რომელმაც შეასრულა ეს სამუშაოები და მართლაც ეს არის უნიკალური პროექტი. Ჩვენ ჭიათურისთვის და ჭიათურელებისთვის. Ორი კვირა არის, რაც უკვე საბაგირო მუშაობა დაიწყო და 20,000 ვიზიტორი იყო ამ ადგილას მოსული და ისარგებლეს საბაგიროდ. Ეს იყო გამოწვევა, პრობლემა, ჩვენ გადავწყვიტეთ და ავაშენეთ ახალი საბაგირო, რომელიც დაждდა 55 მილიონი ლარი. Და კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლი ფარსელაძე და მის გუნდს ძალიან წარმატებული ეფექტური სამუშაოსთვის და ასევე საფრანგეთის საელჩოს ბატონ დიეგო კოლას, რომელიც ასევე იყო აქტიურად ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში. Და ფრანგული კომპანია პომაგასკის. Საბაგირო ტრანსპორტი ჭიათურის მთაგორიან რელიეფზე მეოცე საუკუნის 50-იანი წლებიდან გადაადგილების ერთ-ერთი ძირითადი საშუალება იყო. ყოფილ საბჭოთა კავშირში პირველი სამგზავრო საბაგირო გზა სწორედ ჭიათურაში აშენდა. Ჯერ კიდევ 90-იან წლებში არსებული საბაგირო ხაზები და გონდოლები ვეღარ აკმაყოფილებდა თანამედროვე მოთხოვნებს და ხანგრძლივი ექსპლუატაციის გამო საფრთხეს უქმნიდა მგზავრებს. Ამიტომ სამგზავრო საბაგიროს მუშაობა 2016 წელს შეწყდა. Ჭიათურის ახალი სამგზავრო საბაგირო ტრანსპორტი დღეში დაახლოებით 2000 ადამიანს უკვე აქვს უსაფრთხო და კომფორტულად გადაადგილების საშუალება. Para, arriba.